Компания Georgian Manganese's initiative with Sakartolos Pirveli, Atasvas Otmutsta Tormedits, Litata Rebuli Chokburtis Cortis, Adgilas Museum Corticaixna Giaturashi, Amave Sirceshits Armod Genilia, Symbolurim Hatrova, Sainformatio, Edlebi Cortis, History, Temdishnoloani Informatit Giaturashi, Mogaz Chokburtelis, Ian Homeris Shesaheb, Museum Corti Martvashi Giaturis, Municipalitets Kadaetema. Ისელებ მაჭიათურაში ჩოგბურთის პირველი კორტი ააშენეს. სწორედ აქ გაეცნო ჩოგბურთს იან ჰომერი. ეს ადგილი მოითხოვს უკვე ნამდვილი კორტის მშენებლობას და ჩვენ მაგაზე თქვენთან ერთად მუშაობთ აი ამ საიდუმლოს ხელმეც ვერ. ჭიათურა ბევრი რაღაცით არის ცნობილი და ძალიან გვინდა და ჩვენ ვცდილობთ რომ ჩვენ ქვეყანას და არა მარტო ჩვენებს სხვა ტურისტებსაც ეს ადგილი ჭიათურა გავაცნოთ სხვა კუთხით. უამრავი ისტორიული ადგილებია, უამრავი ტურისტული მარშრუტები შეიძლება გაკეთდეს, მათ შორის არის ეს ერთ-ერთი, სადაც საუკუნეზე მეტი წლის წინ დაიწყო პირველად საქართველოში ამ დიდი და პოპულარული სპორტის ისტორია. ულოცავ ქალაქს, მადლობა ჯორჯიან მანგანესს და მადლობა შემსრულებელს. ეს არის ერთ-ერთი პროექტი ჯორჯიან მანგანესის. დიდი მადლობა მუნიციპალიტეტს გვეშიდგომისათვის და ამ პროექტში მონაწილეობისათვის. დაანონსებული გვაქვს მემორანდუმი, გათვალისწინებული სხვა აქტივობები, ღონისძიებები, სადაც ასე ვთქვათ, კიდევ გვექნება შესაძლებლობა კარგად გავიცნოთ ჭიათურა თავისი ღირსშესანიშნაობებით. დიდი მადლობა ყველას და ულოცავ ჭიათურას. ეს პროექტი და იდეა ეკუთვნის ჯორჯიან მანგანესს. ჩვენ ერთგვარად გავაცოცხლეთ ეს უნიკალური ისტორია. ნებისმიერ მომსვლელს შეუძლია უკვე ნახოს ის ადგილი. მხოლოდ მუზეუმ კორტით არ შემოიფარგლება ეს პროექტი. ჯორჯიან მანგანესი გეგმავს მომქმედი კორტის აშენებას და მშენებლობას ჭიათურაში და ცოტა ხანში ეს კორტი რეალურადაც გაცოცხლდება ამ ქალაქში. ძალიან ბევრი სტუმარი ეყოლება აღნიშნულ კორტს, ამ კორტ მუზეუმს და თავის მიმედოვნებ, რომ ასეთი კარგი ერთობლივი პროექტები ძალიან ბევრი გვექნება ამ ჩვენ ლამაზ ქალაქში. ფიქრობ, რომ აი ამ ადგილს არ მოაკლდება ვიზიტორები, რომლებიც მრავალ არაჩვეულებრივ ადგილს ნახავენ ჭიათურაში და მათ შორის გამორჩეულ პირვანდელ ჩოგბურთის კორტებს.